пронт из Михылва 10 июля с этим давайте вот ора заинтересовому маршрулубидан, რომელიც არის Херсонი, რომელშიც ყველაფერი ისევე ისე გაიყი გაყინულია და سیاхლები დიდი არაფერი არის, random-ი მე ვიდეო იყო дроныდან, термоდან როგორ бомბავენ რუსების რაღაც პოზიციებს, нави იყო და რაღაცა am Константинорезе, მაგრამ არაფერი ისეთი, ანუ არაფერი გამצყვეტი. აა მე ჟереბян კეპტან არის патара გამოძრავება ამ ვიდეო რესენია. ანუ ისევ დიდი არაფერი, რაღაც 20 მეტრი, ნუ აი ჟერებიანკების დასაწყისი გახთანაცრისფერი რა. მე პირადად არ მაქვს ინფორმაცია რო ჟერებიანკაში ვინმე შეສُولია. რაბუტინოს მიმართულებაზე იყო randominiumi დღის გამოვაში, matcherus რუსული დღის გამოვაში, რაც უცნაური, ანუ ღამე კი არ დაიწყეს ისტერიკა რო გუიტევენ, გუიტევენ, დღისით დაიწყეს ისტერიკა რო გუიტევენ უკრაინელები. და ლაპარაკი არის რომ რაღაც ესეთი ხდება. ქონდა ბრედლის ვიდეო, რომელიც სადღაც აქ ისროდა, აი ამ ადგილას. აქეთ ისროდა რა. ხოდა მოკლედ აქ რაღაც ხდება. რაბუტინოს გვერდით. და რაღაც დროს ანუ რაც ფრონიშნელოვანი არის რომ ბრედლის ისევ ის ბრიгадаი ბრძვის რომელიც მაშინ ჩასაფრებაში მოყვა აქ და ამჯერად კენადგურების ვიდეები არ გვაქვს მაგრამ რუსული ვერტფრენები ისევ გამოჩნდა ფრონტზე ო იტყობინებიან ჩასაფრება რუსული ვერტფრენების იყო ამ მიმართულებაზე მოდი რა დავარქვათ ნესკუჩნეს მიმართულება ეंटो რო კარგისახელია და ნესკუჩნიც აქ არის რა სიამბულებში მიმართულებას ზოგი ადად რო იწოდეთ მიმართულებას როცა არქმევენ არქვენ საით ану, მაგალითად, ყირიმის მიმართულება შეიძლება დაარქვა, ამას ვთლიანად ყველა பேர்ს აკ. ან, რა თქმა უნდა, ახას მიმართულება, რომელიც აქეთ არის. ხოდა, მიმართულებას ეგრე არქმევენ, მაგრამ ჩვენ ხო ვლაპარაკობთ просто имаზე, სექტორი ხოდა, ნეს кучнес сектори. ხოდა, араფერი ისეთი ინფორმაციები ნეს кучнес სექტორიდან არ არის. მერე სპეციალ დავითოე ჭრილოეთი ბოლოსკენ რუსების ხარე რომ იქ რაღაცებზე ვილაპარაკო რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი. ესე იგი, აკ კულჯუმუკასთან ოდნავ კიდევ გადაიწიე ნაცრისფერმა ზონამ და ისევ არის ინფორმაციები რომ აკ ბრწოლა მიდის ალა-გალაგ რაღაც დერგეებით, რაღაცებით რაღაც ხდება. ჯერ მეტი არაფერი არ ვიცით. ა ამ კლიშე უკასთან აა არის აი ეს ყვითელი რაც არის და ხატული კიდევ მატება ანუ რუსემა კიდევ დაიხიეს ეს ტყე ტყის ნაწილი ისევ და ტოის ამ ცირითა და პორნიკში ისევ ზიან ბრძოლა ისევ ძალიან ძიმე მიმდინარეობს ერხივ გასთან დღეს იყო матеბა ის რომ მანამდე ესე გადიოდა قვითელი თუ რაღაცა და ეს არის დღევანდელი გადანაצლება გუშინ ხო აი ეს აიღეს აიღეს რა აქედან გაყარეს რუსები უკრაინელებმა და მერე ესე გადმონაცვლოდენ ანუ ეს რატო არის მნიშვნელოვანი გაგახსენებთ ანუ ჩვენ არ გვჯერდება რომ უკრაინელებმა ეს აიღონ მაგრამ შეიძლება ამის ჩავარdna თავისთ მოხდეს იმიტომ რომ აქ ვინც არის ალყაში მოექცეવારો rame და აქეთ რო აიღონ გვჯერდება იმიტომ რომ ეს ვიწრო არის ყოს და არ გაიჭრას ანუ اكيد გაფართოება საჭიროა, اكيد გაფართოება საჭირო არ არის. საჭირო არის ამ სიტუაციაში გაგრძელება. ანუ აი ესეთი რაღაცა არის საჭირო. და მაშინ ეს თავისთავად დაიცან, ანუ რაღაც მოში უბრალოდ დაი დამთავრდება. აა და აქ მოკლედ აი აქ ბرزოლა არის ამან კიდე ცოტა უკან გადაინაცვლა თუ გაიხსენებ გუშინდელს ცოტა უკან გადავიდა რაღაცე მაგრამ ისეთი არაფერი გადამწყვეტი კონტროლის მხრივ არ მომხდარა გარდა ეს ქვედა ნაწილი ბرزოლის სუნი ცოტა გაიზარდა აქ ზევით არის ცვლლებები. ესე იგი კ2 იმუშაობს აქ არის იგივე ბატალიონი კ2, რომლის ვიდეოსაც ვუદેხ ხომე ოპერატორი რო ახმოვანებს აფეთქებებს და იმებს, სროლებს, იმიტომ რომ დრონი ვერ იწერს მაგის გამო. ხო და ochonda ჩვენ ვიდეო როგორ შემოიყონ ეს აქ колонებით და ჩამოყარეს უკრაინელები რო დაიღეს ეს პოზიციები და ეს კიდე ochonda ვიდეო აქ როგორ მოდის რუსული დაズვერვა ამ ხევში და ერთი მოხუედრით როგორ ზიანდებიან ხუთივე მზერავ. ნუ ხუთიდან სამი მაინც და მე რესურსები არის. ხოდა ანუ აქ მოკლედ მიმდინარებს აი ესეთი რაღაცნაირად მძორედ მიმდინარე ბრძოლები და დღეს დაემატა ეს სექტორი მთლიანად. ანუ გუშინ ეს ყველაფერი იყო ესე. ვითომ წარაფერი. და სინამდვილეში შემოსულან უკრაინელები. ახლა შემოსულან საფ, ცოტარო წარმოდგენა შეიძლება სოლიდარი არის ეს, ეს არის სოლიდარი. და სოლიდარિસ્კენ მოიწევენ, მაგრამ რა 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 გეგმა ჯერ არ ჩანს. ძალიან ნელა და ძალიან ნაბიჯ-ნაბიჯ და ძალიან მეთოდურად მოიწევენ. მეთოდურად შემოწევას მინუსი ის აქვს, რომ ძალიან ბევრ სიtorchles არჩენ, მაგრამ მოწინააღმდეგესაძლებ შესაძლებლობას გადაлаაგდეს. შე რომ შემოხვედი, აკრო იყო, რომ შემოხვედი, გადაлаაგდეს, აკ. მე ამას რო გავარღვიო, თუ არ თუ არ გავარდი, ის გადაлаაგდება, მე აქ დაგილაგებს დაცვას და ასე უფრო ირთულებს აკმის ერთის مخრიუ უფრო მეთმოציნა ამდენის აკлеп ანუ საბოლოდ დანაკარგები შენ არ გაქვს იმ ხელადა მოציნა ამდენის დანაკარგებს აგენებ ასე ნაწილ-ნაწილ ყველა მეტრისთვის ყველა ნაბიჯისთვის ბრძოლით მაგრამ მე რაც ო მის ისტორია ვიცი ჯობია ასე ჯობია რომ ერთხელ რო გაარგვევ გავარდე გააყოლო მეორე ხაზი მე სამე ხაზი ინდა რაც შეიძლება მეძე შეხვიდე რომ რაღაცები აღმოჩდეს აურაშ და მეરે დაიწყო ამას კი რისკი ძალიან დიდია და ნაკარგები ასეთ დროს მეტია მაგრამ მონაგარიც მეტია ის რომ შენ ორნაბიჯს აკეთებ წინ და ჩერდები და აბა biçებო დავლაგდეთ გავემდა და დავსვა კოინდეთ დაჭილები გავიყვანოთ რაღაცეები იამით იმათ აძლევს საშუალებას ისინიც დაλαაგდნენ და მე ორი ყველაფერი ეცება ნოლიდან ისევ ახლიდან გასარღო ისევ ახლიდან და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ნაკლებს კარგავ дро მეტი გამოგდის მეტ ზიან საყენებ მაგრამ შედეგი აი ეს მონაგარი ძალიან დიდხანს არ ჩანს და ამასობაში გადააზრებს საშუალებას აძლევი მათ ამასობაში დალაგების საშუალებას აძლევ დაცვის და ამავდროულად ეხა მოუყვები კიდე რის საშუალებას აძლევ. მოკლედ აკ დიდი არაფერი არ ხდება, ხო, ნუ რავი, აი პეტროენკორ ერთი კვირა გიყვება, რომ სპორნასთან შეტევა あり და რუსები ეცდებિયાન ასეთი რამის გაკეთებას. ნუ ნახოთ, თუ ეცდებિયાન, თუ გამოუვათ ჯერჯროვით მაგისინიშნები, დიდა დარჩანს. ხო და ჯერ ეს ერთი აკ კრემინას ტყეებში, ნუ რაც გუშინ თქვით ის ის არის ვითხლათ მონიშნული. და ეს ხდება, დაიმახსოვრეთ, რომ აი ესე შემოვიდნენ რუსები, შეეხნენ, აქეთ ამ ხრიდანაც ტყეებს და ეხლა ალბათ დიდი ალბათობით ასეთ რამის გააკეთებენ. და ასეთ რამის გააკეთებენ უკრაინელებისთვის ნიშნავს, რომ ნელ-ნელა რაღაც მომენტში საფათო იქნება გვახსწრებინ თუ არა გასწრებას. აქ ეხლა ტყეებში Ო ორი ტექნიკა არ არის უკრაინული და ფეხით ყოველთვის რაღაცას გაიპარები და ჩერეზდინარე გადაძურები და რაღაცები ეს არის სერვერსკი დონეცი. маგრამ ай აქ იყო თუ გახსოვთ ওই ზღარც დინარის პირას რო ა ოხрад ტექნიკა ეყარა ай პროсто რაღაც ის რო იყოს სასაკლაო დინარები გადასულიცას რო ბატალიონი დაიჭيرეს გონიეს ადგილი იყო რა რაღაც საोत्სარი რაოდენობის ტექნიკა რო დაუწoes რუსებს ხოდა მოკლედ არ არის ხუმრობა დინარები და ტექნიკით გადასასვლა ძნელია ან შეიძლება აქ იყო შეიძლება აქ იყო გონი აქ იყო ну რომელიღაცა ხიძე მოკლედ აქ ხოდა ა მაგრამ ნუ ფეხით გაასტრებ. მაგრამ მოკლედ ხიფათია რა ესეთი რაღაცა ამ ტყისთვის ხიფათია. მე მე მოუწევთ დათმობა და გამოგგრძელდება შეტევა ტყეში. ხო და ასევე აქეთა მიმართულებაზე ვინც გუშინ ლაივს უყურეთ, გუშინ ის თქვი პეტренко სახრნიშული არქონდა, რომ ეს მე ვიცი რომ ასე ათქო. და დღეს ნუ აი ესე მონიშნა მე ესე ვხდები რომ პეტренкоს ვიღაც ამ რაღაც უმეში ძალიან შეიძლება რა და რა რაღაც გადაუმოწებელი ინფორმაციები ზე და იმის მერე ძალიან ფრთხილად ნიშნავს ამ ტერიტორიებს რა და ნუ ალბათ რა ხმერო რუკის გაკეთება მიწევდას ალბათ მეც მოუფრთხილდებოდი და ესე ძალიან ადვილად რუსო ამ ხაზებს და არ არ გაუმაზავდა არ ჩოდნია სწორად და არ დაურიქია სწორად იურას მე ვიტყვი რომ არ არ ვიტყვი galaxy არც ვახსენებ და ვсё არ გამოჩდა რო შევცდი ხოდა საქმე რაში არის? მოკლედ, მე აქ რას ვგძნობ რა რომ რუსეთმა დარწმუნებით იცის, რომ უკრაინას რეზერვები, რომლითაც უნდა იბრძолоს, ქვევით ყავს შემტევი რეზერვები. სადღაც სამხედრო სამართულებაზე, რომ აქ შეტევას არ მიიღებს კონტრშეტევას. და ამიტომ არც ისე დიდი ძალებით რუსეთი აკეთებს მიწოლას და ხარისხიანი ძალებია ორიენტირებული ვიღაცები არიან. ხო და პრობლემა ამაში აქ რუსია, რომ შენ თუ წარმოიყვან რეზერვებს აქ, ამათ შეუტევ, ამათ გაჩერებაზე დახარჯავ, დაウშვათ, ცოტა რაღაცებს აიიღებ, არ ვიცი, სევეროდონეツკი ძნელი ასახები იქნება, მაგრამ რაღაცას გააკეთებ. რუსებისთვის ეგ შეიძლება, ანუ ეს შეიძლება შეაფასო, რომ უჰ, უჰ, წააგეს რუსებმა ჭდილოთი ფრონტზე. წააგეს, მაგრამ რა წააგეს? შენ წააგე შეტევაში, წინაზეც ვილაპარაკე ამაზე. შენ წააგე შეტევის შანსი. ის ტერიტორია, მიწაზე ტერიტორია, რაც აქ უნდა მოიპოვებინა, დაウშვათ აქ. რაც უნდა მოგიწობინა, რაც ბევრად გადამწყვეტია, ბევრად მეტრამის შეცვლა. აი ეს და აქ საცეცხლე კონტროლის საშუალება. ვიდრე იქ ამდენივე. ხოდა და მეორე ხო ანუ ამასოშ გავა, ზაფხული გავა, დრო და გაიწვითება ის ბრიგადები ყველაფერი, ყველაფერი დაგიზიანდა რა, რაც რაც გეგმა გქონდა. და არ წამოხვალ და პრობლემა რაში არის, რომ თუ შენ ეხლავი არ დაიჭი აქ შეტევა აი ეხლა როცა ანუ წარმოვიგინე აქ ყავს შენ ბრიგადები სადღაც განაწილებული რომლებიც ელოდებიან ბრძანს პირადად გუშინაც devkithes სადარიო კრაკენი და ელოდება ბრძანებას ბრძოლაზე სამი თვით წინ მქონა კონტაქტი გაიარეს გადამზადება და ელოდებიან ბრძანებ ქშეფსება ყოფა და ზიან ზურგ შეუკეთესო ნაწილები ეხლაც კი ზიან ზურგში ელოდებიან ბრძანებას სად ჩაერთონ ბრძოლაში და შენ ელოდები და ასე ესენი გააგძლებენ ყოველ დღე რაღაცას. Ну, უფრო აქ იქნება, მეરે აქ იქნება, მეરે აქ იქნება. ხო და მეરે ანუ გამოდის რომ ვინ ვის უტევს, კაცო, შენ იქ თელი, შენი ჯარები კყავს ტყვილა და ესენი აქ ნელ-ნელა ქចាំენ. და ანუ ეგ ყოველთვის ეგარი პრობლემა რა რო იგივე რაც უკრაინელებმა აქ ქნეს, რომ შენ თუ ეხარ რუსема რო აი აქ რობოტინესთან ან იმასთან ჯერებიანカスタ რო დახელოთ, რუკას ამას იცავს და ერთი ბრიгада, ეხა იცავს 4. ხოდა აი ძულეს მოყვანა რა რეზერვების რა არ დაიცადა გავლენ როგორც ესენი გავიდენ თავიდან პირველ დღეს რო არ ჩართო რუსეთ მაბუძოლაშ და აი ესეთი ამბავი ხდებოდა და მოუწია მერე მოყვანა რუსეთს რა რეზერვების და ესენი გავიდენ უკან ხოდა არმი იყوان ჯარებს და იმ პატარა ჯარებით აგიღებს პეურამის მოიგებს, მოიგებს მათ შორის საბრძლო ინიციატივას და მიიყვანდა გამოგჭამა შენი ინიციატივა რომელიც რომელთაც შეიძლება გეომა. ხო და მეორე საკითხია რომ ანუ ძალიან ჩვენ ძალიან გვიჭირს ამის აკმარო, აი აქ ყველა დღეს ხوارდა ანუ ყველგან პოზიცია ხوارგექნება რამდენი მილიონი კაცი უნდა ჩაგყავდეს რომ ანუ 10 კაც ჩასვამ მოვა 100 კაცი და ეს 10 კაცი გაიქცევა, აბა რა იქნება რა? და ამიტომ დაკარგავ. ამიტომ სინამდვილეში ეს ომი ესე ვერ ხდებათ ზოგადად ამ ქვეყანაში. ანუ შენ კეტავ რაღაც მიშოვან პოზიციებს, თქვათ აი აქ ხევში აკეთებ დაცვით პუნქტს, აი აქ აკეთებ და დაანჩენი, არსადა აქ ყავს სამი კაცი, რომელიც დაズვერავს, დაინახავს და გამოიქცევა. ამიტომ ესეთი გადაადგილებები უინტერესო მიმართულებებზე აი სოფელი დაცულია და ასე წეს ბოლომდე აიიღებ. იქითაც აიღე, packet-აც შეხვალ თუ მოგინდება სანამ ესე ხ ზანაც რაღაც დავხადე. სანამ რაღაცამდე მიხვალ, რაღაც მნიშვნელოვან ობიექტამდე. საქართველოსი ექს-ხوانერათი და უკრაინისი ექს-ხوانერათი რა, ძალიან ძალიან განსხვავდება და ამიტომ twin-ში არ დაიტოვოთ, რომ დასახლებები მნიშვნელოვანია. საქართველოსში დასახლებები მნიშვნელოვანი არ არის და აბლობების გარდა. აი, თქვათ, სადარი მნიშვნელოვანი, ფოთის გარშემო მნიშვნელოვანია. და აქეთ თაში არა. თაში მიშოვანია სიმაღლებები და ხევები. ხო და სიტუაცია ამაში არის, გიგე რომ ფურცელზე რუსეთი აი ესეთ რაღაცას გააკეთებს და მე როგორი გიდა, ახლა ეს შეაფასო აბა არის წარმატება. კი, ერთ-ერთი დასახლება ჯერ ვერაიღო, მაგრამ გადმოი მოიყვანა აქ რეზორებს მიახმარებ თუ თუ დაელოდები კიდე. ანუ აქ არის მაгазиე თამაში. რა პოზიციები, რა დაცვითი ხაზი უკავია უკრაინას, რომ ხსწორად ვავლე ფეხა ხასს, რაც უკავია უკრაინას, რაც ვიცით და სავარაუდოდ ეს ან დათმობენ, ან არ დათმობენ და აქ ესეთი ხაზი იქნება რა. და აქამდე რუსეთი იდეაში უნდა მოვიდეს, აქამდე იჭდება პატარა ჯგუფები დაცვითი. марамну рукаზე кошмарად ჩანს რა აი მიწები აიღეს რა ვიცი იქ ჩეროულ აпараკოთ ქვევით უკრაინის ჯარმატებებს რომ ვულაპარაკობთ იქაც მიწები არ არის მიწები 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 და მერე დგება შედეგი თორე აჰა სულ მიწისთვის არის აქაც ომი რა ზე ვულაპარაკობთ აი მიწისთვის არის ეს ომი ამხელა მიწა არის ასაღები ხო კაი ახ შემოვა უკრაინა აიღებს და არაფერი არ მოხდა ესეც არაფერი არ მოხდა ესეც არაფერი არ მოხდა პრინციპში არ მოხდა სანამ სანამ specific data sakhlebul punkteps aiyegeb mara chven kho amiton laparakuptam am, ai esa iyeges ukraineleba ai aay, esa iyeges ukraineleba imito ro es ari miakhloveba dasakhlebul punktan mere ekha khoal ro gamo, gamo, gamo ashkaravdeba esiti ambavi es ari dasakhlebuli punktis uke 2 mkhridan alqashi mogtseva da mere uke dasatovebelia khoda igive realoba sheikvneba ikats tsan adviliia aqve im ა მოდუნებას რო რა მოხდა ხო რა მართლა ანუ ეს ობიექტურად დღეს ვაპარაკობდით რა რომ ნუ აი რა მოხდა ხა აიღებენ ეს რუსები ამ ადგილს იმიტომ რომ როგორ უნდა დაიცვა ყველა ყველა გზა ხო რა აიცვა რა დაცული არის აქ დასახლებები და დაცული არის რაღაც აპორნი პუნქტები გამაგ્રેბებია გაკეთებული რა უნდა დაიცვა ხა დანარჩენი თუ შენ ანუ აქ ხო არ მოიყარ რეზერვებს აქ ხო არ შეახსებ და ამათ იმდენივე ხალხით ხوارებები რამდენიც მოვიდა ეგარი მუღამი შენ სხვა განуна შეუტიო აქ უნდა ამათმა გაუძლონ და რო გაუძლონ უნდა მომგებიან პოზიციაზე ჩასვა და მომგებიან პოზიციამდე ყველაფერი უნდა დათმო მაგრამ აჰა მე მე ახა वापसობა გაუძლებს კი ესენი რო აქ მოვლენ ахлос мере აქ როში არგוועენ агар გამოვა ეს алқаში მოкцева გაуздлез ки არის ак сакмариси ха ай ესエхла არის ძალიან კარგი генштаვის დიდი თამაში მიდის რომელი генშტაბი აჯობებს მეორეს რომელი უკეთესად დაიხევს რაღაც ზღურ ზღوارზე და ანუ მე რემაქედან რუსების გაყრასაც არაფერი არ უნდა როგორც კი შენ გადაწყვეტ რო всю ахет мой квано жари мере გაყრი ну როცა თუ რა თქმა უნდა დანაغمავენ გაჭirdება ყფერი მაგრამ вообще ანუ თავი არის აქ ამ ბლაფის თამაში და ჩემი აზრით თავი რაც ამ თელ ისტორიაში არის რომ რუსეთი ამ თავისი შეტევებით აჩქარებს უკრაინას მიიღოს გადაწყვეტილება რომ ეხლა თუ არ შეუტევ ეხლა თუ არ დაიწყებ ნელა თუ არ გამოцоცხდები ნელალა თუ არ დაიწყებ გაცირვას ბიჭების იმაზე რომ გარღვეები გავაკეთოთ, ვსიო, აი ეს ნაბიჯ-ნაბიჯი და ორი ნაბიჯი და ერთი ნაბიჯი და ორი ნაბიჯი და ერთი ნაბიჯი, აღარ შეიძლება რომ რა წახვიდე და წახვიდე და გაყვება და გაყვება და გაყვე ანუ ის ბრიგადები რაღაც დივიზიები როარი მოკრებილი, მოსაყვანია დივიზიები არის ბრიგადის ზევით ერთი ერთ ერთი ნაბიჯი. ვსიო, შესასვლელია და აღარ გასაჭერებელი და ეგ ეგ იძულება რომ უკრაინამ შეიყანოს ჯარები ბрдзоლაში ერთის მხრივ, ცუდია უკრაინისთვის, იმიტომ რომ შეიძლება ნაჭkharები, იმიტომ რომ შეიძლება რუსეთი წყავს viti შეებრძოლოს იმ რეზერვებს და ეს აწყობს და მეორე მხრივ შეიძლება რუსეთი არ ფიქრობს იმაზე, რომ ამით იმით რომ აჭkharებს, ცუჩვევა რუსეთისთვის უფრო მომგებიანი იქნებოდა და ეცადა დრო გასულიყო და უკრაინას ნაკლები დრო დარჩეს შეტევისთვის. ანუ ზაფხულის ბოლოს დაიწყო ესენი და ახლა არ ეიზულებინა უკრაინა, შეიძლება რუსეთი გამოკიდებულია პიარს, რომ რაღაცა მონაგარები გამოაცხადოს, რომ აი რაღაცა ავიღე, რაღაცა ავიღე და ამითი იფუჭებს თვითონვე საქმეს იმანზე, რომ აიიზულებს უკრაინას დროზე იმოქმედონ. არადა შეიძლება რომ ბევრად მეთხანს გაიצלათ ეს უკრაინის გადაუწყვეტელობა და ამასობაში დრო გასულიყო. რომელიც მე აღარ დაგჩება, ანუ შენ შეიძლება რაღაც პატარა გარღობა გააკეთო, მე და სახევი გაგხდე, მე რაღაცა გარღობო, მე რაღაცა მოგივიდეს და ой დაpseo მე წიებებს თქე ეხაც აგმაზე წუწუნებინა, აქ თქეშებიაო. მოგეთაი ძან რაც უფრო დრო გადის, უფრო იძაბება ვითარ. აი რაღაც ფეგბურთისთან მატჩი რო ბოლოს 10 წუთში შედის რა, აი ესეთი ვითარება დგება ნელ-ნელა და რუსები ამას ეხმარებიან. ამ ამ პერიოდის დადგომას რო დაიძაბოს, რო ესე патана на биджебит патана на биджебит სულ ვერ გაგძელდება ისე ვიმთო რუსებიც ძყას სწავლობენ თამას სწავლობენ ძროზე და ნაღმას სწავლობენ რაღაცებს შუებიან და მაგის დროს რომ ისცემ ახლა რა ვიცი რა თუ 10 წელი იომებიან ისტავulis ყოველფერს რუსეთი ბოლოს აბა რა იქნება ბოლოს და ბოლოს დაიჭერენ იმ კორუფციულებს ბოლოს და ბოლოს მოხსნიან იმ ბოალძებს ყველა რეფორმას ჩაატარებენ ხოდა ამიტომ აი უყურებთ რა იქნება რა ეს იყო დღევანდელი სიახლეები